რაც შეეხება ლარის ფონდს, რომელიც ერთადერთი ეროვნული ბანკის მიერ ავტორიზებული საინვესტიციო ფონდია, რომელსაც Foresight Investment Group-ი მართავს, აქ სიახლეებია. გარდა იმისა, რომ შეგიძლიათ ნებისმიერი თანხა ლარში განათავსოთ ამ ფონდში და მიიღოთ სარგებელი, სიახლეები შემდეგია: ეროვნულ ბანკთან შეთანხმებით ლარის ფონდში 50,000 ლარზე მეტის განთავსების შემთხვევაში ფიზიკურ და იურიდიულ პირებს უკვე შეუძლიათ გაუმჯობესებული პირობით სარგებლობა. გაუმჯობესებული პირობა გულისხმობს უფრო მაღალ სარგებელს, დაახლოებით ემატება 1.2%. მაგალითისთვის დღევანდელი მონაცემებით 50,000 ლარზე ნაკლების განთავსების შემთხვევაში მომხმარებელი 8.87 სარგებელს მიიღებს. ხოლო იმ შემთხვევაში თუ 50,000 ლარზე მეტს განათავსებს, ცხადია, ამას ემატება კიდევ დამატებით 1.2%, რაც უხეშად რომ ვთქვათ, დაახლოებით 10%-ის სარგებელი გამოდის. მე ვიცი დაზუსტებით, ეს არ არის ბოლო სიახლე, რასაც მომხმარებელს და პარტნიორებს შეთავაზებენ Foresight-ის ლარის ფონდში, ამიტომ იჩქარეთ, დროულად დაუკავშირდით Foresight-ის მართველთა გუნდს, რომლებიც აქ ბესიკის 4 ნომერში არიან განთავსებულნი ჩვენს მეზობლად და ყველაფერს დეტალურად აგიხსენებთ.